აეტყობებო, ეხლა მე თქვენ გეტყვით, ილაპარაკებთ. რაც შეიძლება მეტი თქვენი საინტერესო ახალი იდეები წარმოაჩინეთ. ძალიან საინტერესო იქნება ყველასთვის ეს იდეები, ძალიან ბევრი სხვა შორის ამას გამოეხმაურება და შეიძლება ახალი პარტნიორული თანამშრომლობაც მოყვეს ამას რეფორმების დრო. სხვა შორის თქვენ გექნება ძალიან საინტერესო ახალი ორიგინალური უჩვეულო აზრები იდეები. ყველა შეიძლება უცებ ვერ გაიგებს ამ იდეებს, მაგრამ ზოგიერთი მაინც მიხვდება, რომ აქ რაღაცა დევს საინტერესო. და ამიტომ ეს გვაძლევს შანსებს, რომ რეფორმები ჩაატაროთ სერიოზული, ახალი მეთოდოლოგია, ახალი მოქმედების პრინციპი, შეიძლება ახლებური ურთიერთობები, ხო? ამიტომ ზემახვილი ტვინის მატარებლები ხდებით უკვე. გაითვალისწინეთ ინტუიციას გემატებათ, ზარდი ინტუიცია პლუს მახვილი ტვინი გვაძლევს საშუალებას, რომ საინტერესო იდეებით ჩამოღალებოთ და მათი განხორციელება შევძლოთ. ამიტომ გინდოდათ ახალი ვარცხნილობა, გინდოდათ ახალი ტანსაცმელი, გინდოდათ ახალი ბური ურთიერთობა, გინდოდათ ახალი რაღაცა ცხოვრებაში. აი ახლა ამის დროა. ზუსტად რეფორმების პერიოდი. ინტერნეტთან რაც თქვენ ძალიან გიყვართ, მაქსიმალური კონტაქტი. აქედან შემოვა ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია და შეიძლება ძალიან საინტერესო ადამიანებიც გაიცნოთ. სპონტანური იმპროვიზაციის ორიგინალური თვითგამოხატვის პერიოდი გაქვთ. რაც შეეხება ახლა მართლაც წინადადება ჩახლართულია, მაგრამ შესაძლებელია. ყოველ შემთხვევაში რაც თავარია ლაპარაკი შეუძლიათ. ეს არის მათთვის ყველა დიდი გასაჭირი, როცა ამას აუგრძალავ ჩათვალე, რომ უკვე ციხეშია. აქ კი, ყველაზე რთული, როდესაც გეუბნებით, რომ ენას კბილი დააჭირეთ ტყუპებმა. კი, არა, კომუნიკაცია გამოთქვით, ეხლა ყველაფერი კარგი.